გაიგეთ თქვენი ძალა, გაუშვით რაც გაკავებთ და აიჩიეთ ახალი ნათელი გზა. რაც უნდა იცოდეთ, თქვენ უკვე გაქვთ საკმარისი ძალა, რომ სიტუაცია შეცვალოთ. რაღაც უნდა დასრულდეს, რომ დაიწყოს ახალი. არ დათმოთ თქვენი საზღვრები და პოზიციები. არსებობს რაღაც, რაც გაკავებთ ემოციურად, ნებით ან ჩვევებით. ეს არ არის სუფთა ფორმით სიყვარული, ეს არის მიჯაჭვულობა. როგორც კი გაუშვებთ ძველს, გეძლევათ შესაძლებლობა რაღაც უფრო ჯანმრთელი და მყარი დაიწყოთ. იქნება ეს ურთიერთობა თუ სხვა სფერო. თუ ამ გზას მიჰყვებით, ძალიან კარგი ფაზა გელოდებათ. თქვენ ხართ ძლიერი. რაღაც უკვე დასრულების ფაზაშია და ნუ ჩაეჭიდებით ძველს. გათავისუფლდით ტოქსიკური კავშირისგან, წინ გელოდებათ რეალური ჯანსაღი შანსი და საბოლოოდ ბედნიერება თუ სწორ არჩევანს გააკეთებთ, ან რჩებით ძველ დამაბრკოლებელ ენერგიაში, ან გადადიხართ სრულიად ახალ, ნათელ ცხოვრებაში.